ბავშვს სწავლის ინდივიდუალური გზა აქვს. პრაქტიკულად ყველა საკლასო ოთახში ყავს განსხვავებული მონაცემების, მიღწევების, წინარე გამოცდილების მქონე მოსწავლეები. არ არსებობს კლასი, რომელშიც ყველა ბავშვი ერთნაირად კითხულობს და სწავლობს. ამიტომ სასწავლო პროცესის ორგანიზების დროს მნიშვნელოვანია მათი ინდივიდუალური საჭიროებების გათვალისწინება, რასაც დიფერენცირებული სწავლებით ვახორციელებთ. ამ ფილმში აღწერილი მართული კითხვის მეთოდი კითხვის სწავლების დიფერენცირების ერთ-ერთ ყველაზე ეფექტურ მოდელს გვთავაზობს. მართული კითხვის აქტივობა გულისხმობს მოსწავლეთა მცირე ჯგუფებში შესაფერისი ტექსტის წაკითხვას და დამუშავებას კონკრეტული უნარების თუ სტრატეგიების დაუფლების მიზნით. მასწავლებელი ფასილიტატორის როლს ასრულებს და მიზნობრივ დახმარებას უწევს თითოეულ ჯგუფს დასახული მიზნების მიღწევის გზაზე. აქტივობა ორ ძირითად მეთოდურ პრინციპს ეფუძნება. მოსწავლეები უნდა დაჯგუფდნენ მათი ინდივიდუალური საჭიროებების გათვალისწინებით. თითოეული ჯგუფისთვის უნდა შეირჩეს შესაფერისი სირთულის ტექსტი და დავალებები.